მუშაობით. გავრცელდება პროფესიული არხებით, აი ქალბატონი ნატო ინგოროყლის ინგოროყა იმედი ძალიან რომ ჟურნალი მასწავლებელი დაინტერესდება ამ ახალი გამოცემით და სპეციალური პუბლიკაცია გამოსცემა რეკლამის სახით შეიძლება ინტერვიუს სახით გავრცელდება ამ პროფესიულ მაღალ პირაშიან გამოცემაში. Მოკლედ გზას დავულოცავ ამ წინს და იმედია ყველა მიეცდებით და შეგვიძლია თითოეულ ჩვენს მივირთვათ ამასთან დაკავშირებით. მადლობა.